მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემა ჰეშთეგს საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ვაგურაძე ვართ. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ თქვენდელ ჰეშთეგებს, რომელთაც უფრო ცლად ჩვენ სტუმრებთან ერთად მიმოვიხილავთ. გადაცემის პირველ ნაწილში ადგილობრივი თვითმმართველობის დემოკრატიის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრინციპის შესახებ ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან მალხას ჭკადუასთან ერთად, ის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ბათუმის ოფისის სამოქალაქო საბჭოების კოორდინატორია. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ სტუმარი კონფლიქტოლოგი პატა ზაქარიშვილი იქნება. მასთან ერთად მიმოვიხილავთ, როგორ საქართველოს კონტროლირება დასავლეთ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მიმდინარე მოვლენებს, აგრეთვე მიმოვიხილავთ იმ ფაქტებს, რაც ჩვენი სამეზობლოში ხდება, კონკრეტულად კი სომხეთზე და აზერბაიჯანზე მოქვს საუბარი. გადაცემის მესამე ჰეშთეგი კი არის ვის სჭირდება ჰესები საქართველოში. ამ თემაზე ჩვენი სტუმარი იქნება მარიამ ფახურიძე, ის ახალგაზრდა მწვანეების წევრია. ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად აქტიურად ჩვენს Facebook გვერდზე, მოგწერეთ თქვენი მოსაზრებები გადაცემაში გაგრძელებულ ჰეშთეგებთან დაკავშირებით და ასევე იმ თემებთან დაკავშირებით, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას იმსახურებს. და მარიამ, დავიწყოთ პირველი თემა. პირველი თემა ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ, საქართველოში არსებული პრაქტიკა ტიკის გამოცდილებისა და ერთგვარი გამოწვევების შესახებ ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად. მალხას ჭკადუა შემოგვერდება სტუდიაში, ის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სამოქალაქო საბჭოების კოორდინატორია. მოგესალმებით, მადლობა. გამარჯობა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს ვსაუბრობთ ნებისმიერ კონტექსტში, როდესაც ქვეყნის დემოკრატიას ისე განვიხილავთ. თვითმმართველობის სიძლიერე განაპირობებს ერთ-ერთი ინდიკატორია დემოკრატიის ბოლო პერიოდში. ეს თემაც ხელი არ ზედ ვსაუბრობთ, ეს შეეხება მერის შესაძლო გადადგომის საკითხს. ქალაქ ბათუმის მერზე მაქვს, ლაშა კომახიძეზე მაქვს საუბარი. თქვენ პირადად იმ ფაქტებს და იმ მოვლენებს, რაც ბოლო პერიოდში ვითარდება, როგორ შეფასებით ამ ფაქტებს და რას ხედავს საზოგადოება და არ დაგვაუწყეს ისიც, რომ საქმე გვაქვს იმ ადამიანთან, რომელსაც ლეგიტიმაცია აქვს ქვეყნის მიერ და ხალხის მიერ არჩეულია. მოგესალმებით, ბუნებრივია ველოდი, რომ ამ საკითხს ყურადღებას მიაქცევდით, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ქალაქისთვის და არა მხოლოდ ქალაქისთვის, ჩვენი რეგიონისთვის არის ავტონომიური რესპუბლიკის დედაქალაქის მერის შესაძლო გადაყენების გადადგომის საკითხი. სამწუხაროდ იმდენი ბუნდოვანებაა, რომ ეს ბუნდოვანება კიდევ უფრო მეტ კითხვას აჩენს ამ საკითხთან დაკავშირებით. სამწუხარო ტენდენციაა, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში ერთმეორეზე მიყოლებით, თქვათ 10-მდე მერი გადადგა სხვადასხვა მიზეზის გამო. რამდენიმე კორუფციული სკანდალი იყო და ამის გამო დაკავებულები იყვნენ მერები, სხვა თქვათ მარნეულის მერთან დაკავშირებით გაცილებით მძიმე საქმესთან ჰქონდა საქმე, ნუ გასაგებია, რომ სხვაგვარი ასე თქვა დასრულება მიიღო ამ საქმე, თუმცა ფაქტი იყო, რომ ძალიან მძიმე ბრალდებებთან დაკავშირებით დააკავეს თავის დროზე. და სხვა ამ 10-დან 2 შემთხვევას თუ გამოვიცხავ, ზუგდიდის და მერის მარნეულის მერის შემთხვევებს, სხვა შემთხვევები აბსოლუტურად გაუგებარია, თქვა რა მოტივაცია ჰქონდათ ამ ადამიანებს, როდესაც მიდიოდნენ დაკავებული პოზიციიდან. და თქვენ აბსოლუტურად სწორად გაუსვით ხაზი, რომ ეს არის არჩეული თანამდებობის პირი, რომელიც წარმოადგენს მუნიციპალიტეტის უმაღლეს, ასე ვთქვათ, აღმასრულებელ რგოლს, ხო? და ჩვენ თუ ვთქვათ დავაკვირდებით ქართული ოცნების წარმომადგენელთა განცხადებებს, ისინი, როდესაც საუბრობენ თვითმმართველობის სისტემაზე, სიამაყით აცხადებენ ხოლმე, რომ აი ეს არის ჩვენი დამსახურება, რომ ყველა ქალაქს, ყველა მუნიციპალიტეტს ყავს არჩეული მერი. ბუნებრივია, თუ ამ პროცესებს მივადევნებთ ხვალყურს და დავინახავთ დინამიკას, ხომ 2019 წელს ჩვენ გამოვახვრეთ თებერვალში ხუთი მერის მიერ თანამდებობის დატოვებაზე ბლოგი და ახლაც 2020 წელს ლაშა კომახიძე თუ ნამდვილად გადადგა, იქნება მეხუთე მერი, რომელიც აღარ იქნება არჩეულ პოზიციაზე. ჩვენ დავსვამთ კითხვას, ხომ მარტივად თუ პირდაპირ ირჩევს ხალხი, მაშინ რატომ არ ხდება ხალხის ინტერესების მათი არჩევანის გათვალისწინება და რატომ უწევთ ამ ადამიანებს პოზიციების დათმობა? ხომ არ არის ჩარეული ამ შემთხვევაში, თქვათ, ავტონომიური რესპუბლიკის ხელმძღვანელობა ან ცენტრალური მთავრობა ან ქართული ოცნების ისეთი ლიდერშიფი, რომელიც გადაწყვეტილებებს იღებს სამწუხაროდ ყოველგვარი გამჭვირვალე პროცესის მაგალითად? აქ არის ძალიან საინტერესო ერთგვარი ფაქტორი, თუ კი დაუბრუნდებით ბათუმის მერის შესაძლო გადადგომას. აქ ყველაზე პოპულარული ვერსია, რაც სხვადასხვა მედია საშუალებით
მიმართულებით გავრცელდა, ეს არის მერის ერთგვარი კონფლიქტი დაპირისპირება აჭარის მთავრობის თავმჯდომარესთან. ამ შემთხვევაში ამ შესაძლო ვერსიაზე, მიზეზზე რა შეგვიძლია ვთქვათ? გამოდის, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა და ხალხის მიერ არჩეული მერი შესაძლოა გადადგეს ერთგვარი პიროვნული ანტიპათია თუ ასე ვთქვათ, სიმპათიის მიზეზით და სად რჩება მაშინ ხალხის ხმა და სად რჩება ანგარიშვალდებულება ერთგვარად მოქალაქეების ამოქმედებების მიმართ. მე სამწუხაროა, რომ ხელისუფლებისთვის თქვენი კითხვები დარჩება რიტორიკულად, იმიტომ რომ ისინი არაპირებენ გასემპასუხები ამ კითხვას. მე ბათუმამდე თქვენ გაგახსენებთ ხულოს მერის შემთხვევას, როდესაც ბატონი გოჩამელაძე უბრალოდ აღარ იყო ერთ დღეს თანამდებობაზე, ჩამბითომშრობულებაში გავიდა, აქტობულად გავიდა შრობულებაში, შემდგომ როგორც გაირკვა, მან დანიშნა საკუთარ მოადგილედ ისეთი ადამიანი, რომელიც მანამდე პოლიციის ხელმძღვანელი იყო ადგილზე, ახლა ეს ადამიანი გახდა ხულოს მერი, ხო? და შესაბამისად, აი ეს საუბრები თავრობის თავმჯდომარესთან დაპირისპირების თაობაზე, რადგანაც ძალიან ბევრი მედია საშუალება საუბრობს ამაზე, ფიქრობ, რომ საზოგადოება იმსახურებს გარკვეულ განმარტებას ამ კითხვებთან დაკავშირებით. შეიძლება თუ ეს არის უსაფუძვლო ბრალდებები, მაშინ კეთილი უნდა ინებოს ორივე მხარემ, როგორც მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა, ამ თავუშუალო თავრობის თავმჯდომარე, ასევე იმ ადამიანებმა, რომელთან დაკავშირებითაც ეჭვობენ, რომ აქ სწორედ კონფლიქტური სიტუაციის გამო იყო დაპირისპირება და რასაც მოყვა შემდგომ გადადგომა, ხო? საზოგადოება, რომელიც ხმას აძლევს და ვალდებული აკონტროლოს საკუთარი ხელისუფლება, იმსახურებს იმას, რომ გაეცეს ამ კითხვის პასუხი. მეორე საკითხი არის, რომ სრულიად მიუღებელია, სრულიად კანონგარეშეა, თუ ეს ეჭვები დადასტურდა და ჩვენ რეალურად საქმე გვაქვს პიროვნული დაპირისპირების საფუძველზე მიღებულ გადაწყვეტილებასთან, იმიტომ რომ არჩეული მერის უფროსი არ არის აჭარის თავრობის თავმჯდომარე, ისევე როგორც მაგალითად სხვა მუნიციპალიტეტების მერების უფროსები არ არიან გუბერნატორები. ხას ასევე საინტერესოა ისიც, თქვენ ჩამოთვალეთ, ხო, ბოლო 2 წელიწადში შეიძლება ეს უკვე მეექვსე იყოს ჩვენ კონსოლ თერჯოლას მაგალითი. მეათე იქნება ვაშა კომაკიძის მაგალითი, თუ ის ამბავი დადასტურდა. ასე თერჯოლა ონი ქუთაისის ამბავიც, ნუ ფაქტობრივად ძალიან თერჯოლა დღესია. ქუთაისში ასევე საკრებულოს ყოფილი თავმჯდომარე ეს გადადგა და ახლა დღეს მანდატი დატოვა. ასე თუმცა საინტერესოა ამით რა გზავნილი მიდის მოსახლეობაში. ჩვენ საუბრობდით მაყურებელთან, რომ კარგად გაიგოს, არამხოლოდ ნუ ბუნებრივი მუნიციპალიტეტზე, ასევე რიგ სამინისტროებში ძალიან ხშირია ცვლილება, თუმცა ამას ვერ შეადარებ ინდუსტრი სხვა და სხვა რაღაცა, მაგრამ თვითონ მოქალაქეში რა განცდას ქმნის, ოდესაც მას ფაქტობრივად მისი არჩეული ადამიანი დღესახელ უკვე არ ყავს, ხო, რა მოლოდინებს აბსოლუტურად ეთანხმები თქვენი კითხვის პათოს, ანუ ჯერ თუ ხელისუფლების მართული პარტიის წარმომადგენელი, მე მარწმუნებს იმაში, რომ სწორედ ლაშა კომახიძეა ის კადრი, რომელიც ქალაქს კეთილდღეობას მოუტანს უკეთეს მუნიციპალურ სერვისს და ამ დროს გარკვეული ეჭვები არის ჩარევასთან დაკავშირებით, რომ ეს არ არის ავტონომიურად მიღებული გადაწყვეტილება, მაშინ რაღა აზრი აქვს ჩემს არჩევანს? შენ თუ ცენტრალიზებულად, როგორც საბჭოთა კავშირში ხდებოდა, ისე მოავლენ რაიკომის მდივანს და მე ესე გადააყენებ, სად არის აქ დემოკრატია, სად არის ხალხთან ანგარიშვალდებულება, სად არის გამჭვირვალე პროცესი? ცხადია, რომ პოლიტიკური პროცესი შეიცავს გარკვეულ კარს მიღმა, დახურულ კარს მიღმა მიღებულ გადაწყვეტილებებს, მაგრამ ეს სწორედ ის საკითხია, რომელიც შეიძლება მოხდეს სამინისტროში, ხო, დეპარტამენტის უფროსების ცვლილება და ასე შემდეგ. აქ საუბარია 150,000-იანი ქალაქის მერის შესაძლო გადადგომაზე და სულ მცირე, მე მაგალითად ეჭვებს და კითხვებს გამოვხატავდი არამხოლოდ თავრობის თავმჯდომარის მიმართ, რომელს მისამართითაც ისმის გარკვეული კითხვები, არამედ თავად ლაშა კომახიძის მიმართ, რომ მას არ მიაჩნია საჭიროდ საკუთარ ამომრჩეველ, საკუთარი ქალაქის ცხოვრება ადამიანებს განუმარტოს, რასთან გვაქვს საქმე, ან მოდი იმაზეც ვილაპარაკოთ, რომ თუ იყო ეს დაპირისპირება, მაშინ რას შეეხებოდა ეს დაპირისპირება? აქ თუ არის საუბარი გარკვეულ შიდა პარტიულ ვიწრო ინტერესებზე, რა უფრო მაღლა დგას ამ ორივე ადამიანისთვის, შიდა პარტიული ინტერესები თუ სახელმწიფო ინტერესები? და მეორე საკითხი კიდევ, რაზეც მინდა ყურადღება გავამახვილო ზოგადად, ალბათ არის სწორედ საზოგადოების მიერ მწვავე კითხვების დასმა. ჩვენ გამოვდივართ სვანთან კითხვებს, ჩვენ ამიტომაც მომზადეთ რამდენიმე ბლოგი ამ მერების გადადგომასთან დაკავშირებით და ზოგადად ეს თითქოს შეგვაჩვია ხელისუფლებამ იმას, რომ მის მიერვე შემოთავაზებულ კანდიდატებს, რომლებიც გახდნენ მერები ან პირველივე ტურში ან მეორე ტურში, ასე ვთქვათ, ხსნის თანამდებობებიდან, ისევე როგორც ცენტრალური კომიტეტი პარტიის თავის ზოზე ხსნიდა საბჭოთა კავშირის დროს, ხო? აქ ერთი გარემოებაც არის ყურად საღები, მეგობრებო, საარჩევნო კოდექსის თანახმად თუ მერი
გადადგება ან მისი უფლებამოსილება შეწყდება 15 ივლისამდე, მაშინ ამ მერის არჩევნები უნდა ჩატარდეს ოქტომბერში მიმდინარე წლის. Მაგრამ ახლა როგორი ვითარება ნახეთ, 11 ივლისს გავრცელდა ინფორმაცია, რომ ვაშა კომახიძე შეიძლება გადადგეს. 13 ივლისს ველოდებოდით მის განცხადებას ან გადადგომასთან, ან განმარტებას, სხვა თუ არაფერი, რატომ გავრცელდა ეს ინფორმაცია. 13 ივლისს ჩვენ ხედავთ, რომ მან დაწერა შვებულებაზე განცხადება, შვებულებაში გავიდა. ერთი კვირის შემდგომ ვაშა კომახიძე თუ გადადგა, საჭირო აღარ იქნება არჩევნის გარეშე არჩევნების ჩატარება მერის ასარჩევად, მისი მოვალეობის შემსრულებელი ამ შემთხვევაში ვიცე-მერი შეასრულებს ფუნქციას. Ანუ უფრო ხანგრძლივი ვადით, რა თქმა უნდა. Კი, ანუ ქალაქს ეყოლება ადამიანი, რომელსაც ლეგიტიმაცია მხოლოდ იმიტომ აქვს, რომ ვაშა კომახიძე მიიჩნია მისი მენეჯერული პოლიტიკური გუნდის წევრად და გახდება ქალაქის მმართველი თითქმის კი არა, პრინციპში ერთი წლის განმავლობაში თითქმის. ამიტომ აი ეს სამართლებრივი ნიუანსები, ისევე როგორც რაღაც პოლიტიკური ბრალდებები თუ პოლიტიკური ასპექტები არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი საზოგადოების ელჩიც ჩამოდის ბათუმში. შეერთებული შტატების ელჩს ქაბატონ ელჩს უწევს შეხვდეს მერის რანგში მერის მოვალეობის შემსრულებელს და არა ვაშა კომახიძე შეხვდება. ბუნებრივია, რომ ეს ყველაფერი არ ამგონია, რომ შემთხვევითობას შეიძლება მივაწეროთ. ძალიან დაემთხვა, ძალიან ესე ასე ვთქვათ, საეჭო დაემთხვა ერთმანეთს, მის მიერ განცხადების დაწერა შვებულებაზე სწორედ ამ ერთკვირიან პერიოდში, როდესაც 15 ივლისი გაივლის და აღარ გახდება საჭირო ვთქვათ რიგგარეშე არჩევნების ჩატარება მომდევნო თვითმართლობის არჩევნებამდე, იმიტომ რომ როგორც იცით 2021 წლის გაზაფხულზე ისედაც უნდა ჩატარდეს თვითმართლობის არჩევნები. რას გვეტყვის მსგავსი ქმედება ერთგვარად პრესტიჟზე თუ პროფესიონალიზმზე საქმის, როდესაც ასეთი მნიშვნელოვანი შეხვედრა იგეგმება ამ დროს შვებულებას ემთხვევა ყოველივე? ეს შეიძლება საკითხის ერთი ასპექტი იყოს, მაგრამ რო წარმოვიდგინოთ მასშტაბი, ხო ჩვენ ღიად გაცხადებული გვაქვს, რომ მივდივართ ევროკავშირის სტანდარტებისკენ, რაღაც ევროპული დემოკრატიისკენ, მე გაგახსენებთ ბოლო პერიოდში რაც ხდება საფრანგეთში, ხო, რამდენიმე სრული ქალაქის მერი გახდა ქალი ადამიანები, რომლებსაც ასევე ისეთი მამაკაცები, რომლებსაც გაცხრებით მაღალი პოზიცია ჰქონდა ცენტრალურ ხელისუფლებაში, მათ ირჩიეს, რომ არჩეული ყოფილიყვნენ ქალაქის მერებად. იმდენად ძლიერია ადგილობრივი დემოკრატია, რომ ამ ადამიანებს გაცილებით მეტად, ასე ვთქვათ, სურთ, რომ პირდაპირ არჩეული ადამიანები იყვნენ, ანუ ლეგიტიმაცია მეტი ჰქონდათ იმისთვის, რომ შემდგომ მათი პოლიტიკური ამბიცია, ვთქვათ, მეტად დაიკმაყოფილონ სხვა პოზიციებით და იყვნენ არჩეულები. ჩვენთან კიდევ, ანუ ერთი მხრივ გვამადლის ხელისუფლება იმას, რომ თურმე არჩეული მერები ყავს და ეს რა კარგია და ეს დემოკრატია ყავს საქართველოს და ამ დროს ამ ადამიანებს ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე ჩვენ ხედავთ, როგორ ატოვებინებენ თამამდე. სხვა სიტყვას ვერ გამოუნახავთ ამას, იმიტომ რომ მე პირადად მახსოვს, რომ როგორც მოქალაქე მოუწოდა ბატონ გოჩა მელაძეს და სხვა მერებსაც, რომლებთანაც ჰქონდა ასე ვთქვათ საქმიანი კომუნიკაცია, იმიტომ თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ჩვენი ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს არ არის მხოლოდ მონიტორინგით დაკავებული, ჩვენ ვეხმარებით თანამდებობის პირებს, მაგალითად სამოქალაქეებზე გათვლილი ბიუჯეტის უკეთ დაწერაში, ქონებრივი დეკლარაციის შევსებაში, ანუ გარკვეული საქმიანი კომუნიკაცია ჰქონდა და ამიტომაც თავისუფლებას ვაძლევდით ამ კომუნიკაციიდან გამომდინარე და ასევე სამოქალაქო პოზიციიდან, რომ გაგვესვა მათთვის კითხვები, რომ არ ვართ იმის ღირსები, მოქალაქეები, რომ გავიგოთ რატომ მიდიხართ. თუ პარტიული ინტერესებს ეწერებით, რა არის ეს პარტიული ინტერესი? თუ სხვა ბრალდებები ის. მაფას აი თქვენ დაიწყეთ თქვენს უშუალო საქმიანობაზე საუბარი, მე შეეხებოდა თუნდაც უფრო მეტ გამჭვირვალეობას, მე გულისხმობ ისევ ბიუჯეტის ხარჯის კუთხით მორგებულ პროგრამებს, რომლებიც გათვლილი იქნება საბოლოო მოქალაქეზე. მოდი ესე დავსვათ კითხვა, საბოლოო ჯამში ვის აწყობს სწორედ ამ გვერდის ცვლილებები, რომ პირობითად ხალხის არჩეული მერი აღარ იყოს და იყოს თუნდაც ერთი ადამიანი, რომელსაც ექნება ნაკლები ლეგიტიმაცია, თუმცა რიგ საკითხში თუნდაც ხელისუფლებას მე გულისხმობ თუნდაც თავმჯდომარეს, მთავრობის თავმჯდომარეს, ექნება მეტი ლავირების საშუალება ამ შემთხვევაში და შეიძლება ვისთვის იქნება მოკეთე სარგებლენი. ამ სარგებელში მე გულისხმობ თუნდაც პოლიტიკურ სარგებელს, გულისხმობ ფინანსურ სარგებელს, ანუ თქვენს ორგანიზაციას ძალიან ბევრი ფაქტი გვინახავს, როდესაც ვთქვათ ფინანსების არამიზნობრივი ხარჯვეც კი დადგენა. აი ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება რომ ამ საქმეს შევხედოთ? ყველა ვიცით რომ შევდივარ ძალიან ძიმერ თულ ფაზაში, ეს არის იქნება წინასაარჩევნო პერიოდი და ცხადია
მერების ინსტიტუტი ყოველთვის არის აქტიურად გამოყენებული ხელისუფლების მიერ მათ მიერ გაკეთებული საქმეების საილუსტრაციოდ რეკლამირებისთვის, მათ არ მოქმედებს ისეთი დათქმები კანონმდებლობის მხრიდან აკრძალვების თვალსაზრისით, როგორც ვთქვათ ჩვეულებრივ საჯარო მოხელეებზე. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებამ გარკვეულწილად სიგნალი გამოუშვა ჩვენი მიმართულებით, საზოგადოების მიმართულებით, რომ ის ეცდება, რომ მაქსიმალურად აი ეს პოლიტიკური თანამდებობის ფიგურების გამოყენება იქნება ყოველდღიური პრაქტიკა პარტიის წინასაარჩევნო კამპანიის სასარგებლოდ. ამიტომ აქ ორი აზრი არ არსებობს. სამწუხაროდ, ცენტრალური ხელისუფლება აღიქვამს თვითმმართველობას, როგორც მის დანამატს და არა დამოუკიდებელ დემოკრატიულ ინსტიტუტს. ის არ აღიარებს, ჩვენ დავინახეთ 2017 წლის ცვლილებების შემდგომ, როგორ უკან დაიხია ქართულმა ხელისუფლებამ მის მიერ არჩეულ, ასე ვთქვათ, რეფორმების კურსზე, რაც ეხებოდა თვითმმართველობის გაძლიერებას, და ახლა უკვე პოლიტიკურად ეს ადამიანები იქნებიან უფრო მეტად შებოჭილები, იქნება მეტი პარტიული დავალება ამაში დარწმუნებული ვარ. სამწუხაროდ, ეს პრაქტიკა ჩვენ გვაქვს ყველა ხელისუფლების პირობებში და სწორედ ეს არის ის საბჭოთა მემკვიდრეობა მართვაში, რასაც ჩვენ ვებრძვით და რისი აცილებაც გვინდა, მაგრამ ასეთი მეთოდებით ნამდვილად ამ პრაქტიკას გავაძლიერებთ, არა ვერავითარ შემთხვევაში ვერ შევასუსტებთ. დიდი მადლობა მალხაზ ჭკადუა, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სამოქალაქო საბჭოების კოორდინატორი იყო ჩვენ სტუმარებს საუბრობდით ადგილობრივი თვითმმართველობის პრაქტიკის და არჩეული გზის შესახებ. ჩვენ ახლა უნდა შემოგვიერთდეს შემდეგი სტუმარი, პაატა ზაქარიაშვილი, კონფლიქტოლოგი, და მასთან ერთად გავაგზელებთ უკვე საუბარს უშუალოდ საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური პროცესების შესახებ, ასევე აჩვენ არაკონტროლირებად და ოკუპირებულ ტერიტორიებზე, და ბუნებრივია ჩვენ მიმოვიხილავთ მასთან ერთად სომხეთისა და აზერბაიჯანის კონფლიქტურ ვითარებას და დაპირისპირებას. ბატონი პაატა ჩვენ პირდაპირ ეთერში გვერდება სკაიპის საშუალებით. საღამოშვიდობისა ბატონო პაატა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამოშვიდობის მოგესალმებით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ბატონო პაატა, 11 ივლისს მომხდარი ინციდენტის ფაქტის შესახებ უნდა დავიწყოთ საუბარი, როდესაც საოკუპაციო ძალებმა საქართველოს მოქალაქე ადგილობრივი დაჭრეს ცეცხლსასროლი იარაღით და შემდეგ უკვე გაიტაცეს. მსგავსი პირველი შემთხვევა არ არის, თუმცა პირველად გამოჩნდა ერთგვარად იარაღი საქმეში. მსგავსი ქმედებები რისკენაა მიმართული, რომ მიმოვიხილოთ, და რა მექანიზმები არსებობს ჩვენს კონტროლირებად ტერიტორიაზე ისევ და ისევ მოქალაქეების დაცვისთვის? ხო, რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხარო ფაქტი მოხდა. სიახლე მაინც არის, სამწუხარო სიახლე არის ის, რომ იარაღის გამოყენებით დააკავეს საქართველოს მოქალაქე, რაც ადრე პრაქტიკულად არ არსებობდა. დროს ადრე და რეგულარულად ხდება, დაიტაცებენ ჩვენს მოქალაქეებს უკანონოდ და ხშირად ახოვე, რომ მრავალწუთიანი, ნუ შეიძლება ნახევარწუთიანი ალბათ არა, მაგრამ რამოდენიმე წუთიანი დევნასაც ახორციელებენ, მდვიდა დააკავებენ ადამიანს. რუსებს საქართველოში ხელში აქვს იარაღი, მაგრამ არასდროს არ უსროლიათ. არასდროს, ყოველთვის დაკავება მაინც ხდებოდა ფაქტაზე იარაღის გარეშე. ეს პირველ შემთხვევაა, რომ დამიზნებით, ნუ რამდენად შეიძლება ეს სიტყვა დამიზნებაში კარგი სიტყვა გამოიყენო, მაგრამ კაიაკებს დამიზნებით, თუ ფეხში გაარტყეს და არ მოკლეს. ანუ შეგნებულად ფეხში გაარტყეს, რათა დაეკავებინათ. ანუ ეს იყო, რა თქმა უნდა, ძალიან სამართლიანო და ამაზნენი ფორმა ნადირობის, თუ შეიძლება ასე თქვა, ადამიანზე. ბატონო პაატა, ის თქვენ დაიწყეთ ახსენეთ ძალიან სამწუხარო ფაქტი, როდესაც ცეცხლსასროლი იარაღი შემოვიდა საქმეში, თუმცა მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლება რასაკეთებს იმისთვის, რომ აღნიშნული წერტილოვანი დარტყმები, ესე შეიძლება ვთქვათ, ჩვენს მოქალაქეებზე მინიმუმამდე დაიყვანოს. ჩვენ ვიცით, რომ ამ ფორმატში ყოველთვის ხელისუფლება ჟენევის სადამკვირვებლო მხარეს მიმართავს და მშოლ პარტნიორებთან ერთად ახორციელებს მოკლედ მოქმედებას. აი ამ შემთხვევაში ჩვენი ადეკვატური პასუხი რა უნდა იყოს და როგორ უნდა შევძლოთ, რომ მომავალში მინიმუმამდე დაიყვანოს მსგავსი ტიპის შემთხვევები? რა თქმა უნდა, გარკვეულწილად მინიმუმი სიტყვა შეიძლება არასდროს ოპტიმუმი შეიძლება გამოვიყენოთ, რომ რაღაც არსებობდა რაღაც გარკვეული რაოდენობა ადამიანებისა, რომელსაც რეგულარულად, თუ შეიძლება ასე ითქვას, აკავებდნენ საოკუპაციო ძალის წარმომადგენლები, და ეს რაღაც სტაბილური იყო, სამწუხარო სტაბილური სტატისტიკა არსებობდა, რომელიც ბოლოს ყოველთვის ქვეყნდება ხოლმე, როცა ხდება ერთგინეთის შეხვედრები, თუმცა აღარ ტარდება. მოკლედ რა, ამიტომ ამის გამომდინარე, რომ ვიდრე კონფლიქტები არ მოგვარდება და ვიდრე არ არსებობს ბუნებრივია, ნაკვია შეთანხმება
თუ როგორ უნდა გვარდებოდეს ამ ტიპის ღონისძიებები სამწუხაროდ ასეთი დაკავება იქნება. იმედია ასეთი არ იქნება როგორც ახლა მოხდა დაკავება იერარქის გამოყენებით, მაგრამ ის რომ თქვათ რომ შენ სრულად არ მოიფხვრას ვითარება, მე ვერ წარმოვიდგენია, ვიდრე კონფლიქტი მოგვარებული არა და მხარეები არ შეთანხმდება რაღაც გარკვეულ პირობებზე. ასე დროს ძალიან სამწუხაროა რომ არ მუშაობს ერგენაც შეხვედრებს მუდმივად მუშაობდა. ისე როგორც აფხაზეთის მმართველები არ მუშაობს გარე შეხვედრებით. იმიტომ რომ აქ სწორედ ამ შეხვედრებში განიხილება ხოლმე სწორედ ასეთი საკითხები. სამწუხაროდ როგორც ეგრეთი შეხვედრები, ესე გარე შეხვედრები გაჩერდა, იმიტომ რომ ქართულმა მხარემ პრინციპულად და იქ დააყენა ტატუმაშვილისა და 82-ა საკითხები. ეს ჩემი აზრით ცოტა იყოს პოლიტიზირებ თემებია, ვინაიდან თავიზოზე გალისა და ერგნეთის შეხვედრები შეიქმნა, იმიტომ რომ ჯენევაში არ გახილულიყო რთული საკითხები და შემდეგ იორი საკითხები გახილულიყო ერგნეთში და გალში, მაგრამ შემდეგ იმდენი დაიტურთ ერგნეთი და გალის საკითხებით, რომ უკვე ისეთი საშინელი მოვლენები, როგორც არის ტატუმაშვილის სკოლობა, ამან გამოიწვია შეროზული დაძაბულობა და იმის ნაცვლად ეგრეთი ვერ აგვარებდა ამ თემას, უნდა გადაეტანათ ჟენევაში, მაგრამ დღემდე განიხილავდნენ ეგრეთში. შესაძლოა გაჩერდა ეგრეთი ოსები აღარ მონაწილეობენ ამ შეხვედრებში და შესაძლოა ისეთ საკითხებიც უკვე ტატუმაშვილის გარდა უამრავი სხვა საკითხები, როგორც არის იგივე ახლა ბატონ გახელაძის საკითხი ან სხვა საკითხები, იგივე ბატონ გაფრინდაშვილის თემა ისევე არ იყო მაშინ განიხილებოდა ეგრეთში და ასე შემდეგ. ამიტომ საჭიროა ის თემები, რაც იჭედება და ვერ გადის ერგნეთში თუ გალში, საჭირო გადატანილი იქნას ჟენევაში და აქ მე ვერ ვიტყოდი რომ მანდამაინც ქართული მხარე უფრო მართალია ვიდრე რუსული მხარეები. მე მგონი რომ საკეთებელი ერგნეთი უნდა აღდგეს აუცილებლად ასე დროს. დიახ, ბატონო პაეტა, თქვენ ახსენეთ რამდენიმე შემთხვევა, რამდენიმე გვარმა გაიშვერა და საინტერესოა სწორედ ასეთი ფაქტების შემდეგ, როგორც არის გადაცემა თუ ადამიანის გარდაცვალება, ამ ყველაფრის ფონზე რამდენად რჩება სივრცეები დიალოგისთვის და რა შედეგებამდე შეიძლება მიგვიყვანოს დიალოგმა? არა, დიალოგი აუცილებელია ნებისმიერ შემთხვევაში. მით უმეტეს, რომ დიალოგი აუცილებელია სწორედაც კონფრონტაციულ ვითარებაში და დაძაბულ ვითარებაში. მოლაპარაკებები მიმდინარეობს მტრებს შორის, როგორც ეს ახლა აბალთა ოჯახში ჩვენ მეუღლებს არ მოლაპარაკებს ფორმით, არ ვლაპარაკებით, არა? ანუ ახლობლებს არ ვლაპარაკებს, მოლაპარაკებს ფორმებით. რაღაც პირობები არ დგება და რაღაც პროცედურები არ ორგანიზაცირდება. სწორედაც რომ დიალოგი აუცილებელია სწორედ ასე დროს, რათა იარაღის ნაცვლად ადამიანმა ილაპარაკოს. და ასე მოლაპარაკებს ალტერნატივა არ გააჩნია და რაც არ უნდა მძიმე იყოს სიტუაცია, მე მაგალითად ყოველთვის ვიყავი მომხრე და ვახერხებდი კიდევაც, რომ ყოველთვის ყველაზე კრიტიკულ სიტუაციაშიც კი უნდა იყო ვიქტორის მეორე მხარეს ადამიანი, ვის საშუალებდა შეიძლება საერთოდ ანუ გამონახო და გააჩე რაღაც საშინელი სისხლის კალოს კი მინახია, როცა ჩვენ ომის შემდგომ აფხაზეთში. ბატონო პაატა, თქვენ ჩვენთან სტუმრობის დროს წინ მოკლედ წინ ნაჯერზე როდესაც იყავით, ისაუბრეთ აი ამ საკითხის შესახებ, რომ მნიშვნელოვანია თუ პატარა ისე თქვა ზაფიც თუ არის მნიშვნელოვანია მას ჩავეჭიდო და დიალოგზე წავიდეთ. ბოლოს ჩვენ ხედავთ, რომ ოკუპირებულ აფხაზეთში რატომღაც რაღაც კუთხით დადგა დღის წესრიგში დიალოგის საკითხი. მე გულისხმობ დეფაქტო პრეზიდენტის საკითხს და მის გუნდს, რომელიც ერთგვარ დიალოგზე თანახმა იყო, თუმცა იქ ადგილობრივ ასევე სხვა ფასთან დაკავშირებით მათთან წინააღმდეგობა აქვს ამ საკითხთან დაკავშირებით. Ну, ორივეს აქვს არგუმენტები. საინტერესოა აი მათი პოზიციაც რო განვიხილოთ, როგორ უყურებენ ისინი მოკლედ აქეთ ამ ხარეს და ჩვენ როგორ უყურებთ და ამ შემთხვევაში რა შეიძლება რომ იყოს გამოსავალი. Ну, жамия, მოგეხსენებათ, ჩვენ თქვათაც გულაპარაკია, რომ აფხაზეთში აფხაზური პოლიტიკური თქვათ ასე კონტექსტი ელიტა გაყოფილია ორ ნაწილად. პირობითად ყოფილი დეფაქტო პრეზიდენტი ზარზიმას მომხრეები და დღევანდელი დეფაქტო პრემიერ-მინისტრის ანქვაბის მომხრეები. დღეს ისევ ხელისუფლებაში დადგუნდა ერთ-ერთი ამ ბანაკიდან ერთ-ერთი ანქვაბის ზალა, ანქვაბს არ ქონდა საშუალება აფტარიყო დეფაქტო პრეზიდენტი და ამიტომ ჟანია. ამ ესეთი გუნდია და ხშირი შემთხვევაში ანქვაბი უფრო წამყვანი ფიგურაა. მოკლედ ამ ფონზე ეს ანქვაბის ზალა ეს ხარე ყოველთვის უფრო იყო მომხრე ქართულ ხალხსთან დიალოგისთვის, ეს ერთი. მეორე, გალის აიურის მიმართულთან უფრო და ლოიალურები იყვნენ და ანუ მათთან საუბარი უფრო იოლი იყო. დღეს ამის შანსები არსებობს და ნამდვილად უცნაურია, რომ ჟანია უკვე არაერთხელ და არა 10 ჯერ არა, მაგრამ არა 5 ჯერ, არა 6 ჯერ იმეორებს იმას, რომ საჭირო ქართულ ხალხსთან საუბარი და ჩვენი ხვიდან დუმი უცნაური დუმილი არის, სრული აბსოლუტურად გაურკვეველი ვითარება. იგივე მაგალითად სულ სხვა საქმეა, მაგრამ ბერლინში ქართლის მოქალაქე მოკლეს და ხმარა მოუღია საქართველოს ხელისუფლებას და გერმანია დაძლევს საფას. ანუ ასეთ რაღაცები ცოტა უცნაურია და სად არის სახელმწიფო ასეთ დროს, რა თქმა უნდა ცოტა იყოს უცნაურია. მე მგონი რომ საჭიროა სერიოზული მსჯელობა, ის რომ უკვე ბჟანია მეხუთე ჯერ, მეექვსე ჯერ იმეორებს
როსაჭირო დიალოგი ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ხნის განმავლობაში ქართული მხრიდან თბილისიდან მასზე არავინარ გასულა. როგასული ყოველს არ ლაპარაკებდა. ამიტომ არსებობს უამრავი სხვადასხვა ფოსტალიონები, სხვადასხვა ხაზები, პატარა ბილიკები, თუ შეიძლება ასე ითქვას პოლიტიკური, როდესაც შეიძლება ითქო, აბა რა გულიხო, მოდი დავწუთ საუბარი, რომ ეს საუბარი თუკი დაკად პულარულ კონეზე რო ყოფილიყო ჟანია, გუშინ წინ თუ გუშინ 10 დღის უკან ამას ხელახ არ გამიმეორებდა. ესე იგი არაერთი კონტაქტი არ დამდგარა დღემდე და ის კიდე პრინციპულად ამ ფოში სწორად იქცევა როგორც პოლიტიკოსი, პრინციპულად ამ თემას აწყელებს, აწყელებს აჩვენებს სოფლიოს, ევროპას. რო ხედავთ, ჩვენ თაყოსობ დიალოგს და ქართველები რაღაც არეაგირებენ ამას. ბოლოს-ბოლოს უნდათ მას შეძობა თუ არ უნდათ. ანუ კი ეს უკვე ჩვენ წინააღმდეგ იმუშავებს, ესე იგი ქართველი დიალოგი არ უნდათ, ესე იგი რაღაც ხარმეს ფიქრობენ. თუმცა ჩვენი ხელისუფლება წინასაარჩევნო კამპანიითა გართული და მართლა ეხლა არც არის აფხაზებისათვის, მაგრამ იქ ხომერთი თარგმნება ეს, მილიტარიზმით თარგმნება, ომის უზადების თარგმნება და ასე შემდეგ თუ სწორად აღიქმება ყველაფერი ეს. ბატონო პატა, როდესაც საუბრობთ კონფლიქტზე, ასევე აუცილებელია გამოეხმაუროთ გუშინ მომხდარ ფაქტს, რომელიც დღეს დილითას გაგრძელდა, გულისხმობ ჩვენს მეზობელ ქვეყნებს შორის, სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის შეიარაღებულ დაპირისპირებას სამხედროებს შორის, ამ დაპირისპირებას დაჭრილი და მათ შორის დაღუპული სამხედროების რიცხვიც მოყვა. ბოლო ინფორმაციით, რა იყო დაპირისპირების მიზეზი? ორივე მხარე ერთმანეთს ადანაშაულებს მომხდარში და ოფიციალური ინფორმაციით რა იყო ამის მიზეზი? Ну, так он там ოფიციალური ინფორმაცია დანაგდოთ არც მე არ ვიცი, მაგრამ საკმაოდ ჩართული ასე პროცესებში ჩემთვის კავკასიის კონფლიქტი ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ თავისთავად უცნაურია შემდეგი რამე, რაც ექსპერტისთვის პასაცემია, რომ ეს დაპირისპირება მოხდა ძალიან შორს ყარაბახის ტერიტორიიდან, მთიანი ყარაბახის ტერიტორიიდან, სადაც როგორც წესი ხდება ხოლმე ესკალაცია და სოლებიოზა დაღუპებით. სამი საკუთეთი 200 კილომეტრი ზემოთ არის ყარაბახიდან სომხეთ-აზერბაიჯანის სახელმწიფო საზღვარზე, სადაც არანუს არავითარ დაპირისპირება არ ყოფილას ერთი და მეორე არანუს არ ყოფილია აქტი შეარაღების თავშეკრის, ანუ არანაირად ემზადებოდა. ამიტომ პირველ დასკვნა არის ის, რომ ეს მაინც უფრო შეფხვიტობას გადგერი და აბსოლუტურად ამოტივდება ეს ხმადაღებული თემა, რაც მოყვება ჩვენ თუ კიდე გარეჯის მართულებით, რომ დღემდე არ არის დადგენილი საბჭოთა კავშირის შემდგომ დატოვებული სახელმწიფო საზღვრები, იმიტომ რომ მაშინ სახელმწიფოები როგორც ესეთი რესპუბლიკები არისო. ამიტომ იქ რა მოხდა? იქ სომხეთი თulis რომ ეს ტერიტორია საბჭოთა კავშირის შემდეგ დარჩა მას, ხოლო აზერბაიჯანი თulis რომ ეს ტერიტორია საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ დარჩა მას. და იქ აზერბაიჯანმა განახორციელა სამხედროებმა განახორციელა სამხედრო რეიდი სასაზღვრო დაფერწერთ ამას არაბახთან და ამ დროს იქ მათ დახვდათ იმ ტერიტორიაზე ასე სომხური შეერაღებული ძალები, რომლებიც გამაგრებულები იყვნენ იქ და ეს ყველაფერია დანარჩენი უკვე ყველაფერი ვერსიებია, ვინც ყველა პირველად ჩემ დაბკილი არა სამოსაჭიდებო გამოძიება თუ ვინმე ჩათვალა ეს საჭიროთ, იმიტომ რომ მისკი ჯგუფი მუშაობს და იქ დაინტერესებულია ამ საკითხების მოგვარებით. ამ პოზე ვინ გაიწვა პირველ ცნობილი არა, მაგრამ ფაქტია რომ დაზიანდა პირველად აზერბაიჯანული მანქანა, აზერბაიჯანელები იწვლებული იყვნენ მიეტოვებინათ მანქანა და ეგრებული იყო უკან და შემდეგ შემოვიდნენ და უკვე დაიწყო ინტერესული სოლები, როდესაც სულ ცოტა დაფულია უკვე აზერბაიჯანელი. ბატონო პარადა, ამ საკითხში აი თქვენ სწორედ დაიწყეთ საუბარი, გვახსოვს ყარაბახის კონფლიქტი და ზოგადად კონფლიქტური ბევრი სიტუაცია გვახსოვს, რომელიც ძალიან ძიმე შედეგებამდე მისულა. საინტერესო ამ პროცესში როგორ შეიძლება რომ განიმუხტოს არმსნული კონფლიქტი მინიმალურამდე დავიდეს საუბარი, ასე ვიცით რომ ჩვენ ნახეთ თურქეთის პოზიცია, თურქეთი აზერბაიჯანს უჭერს მხარს, სომხეთი ნიკოლ ფაშინიანიც გამოვიდა და თალკი თურქეთის განცხადებაც დაგმო რომ ამგვარი განცხადების მიხედვით რომ არისო რელევანტურიო, თქვენ როგორ ხედავთ აქ გამოსავალს, ვინ შეიძლება ვთქვათ ამ სიტუაციის დარეგულირებაში გამოვიდეს ერთ-ერთი აქტორი და რა ფორმით რა თქმა უნდა? ჩვენ ისევ ინტერნეტის ხელახლა დაუკავშირდებით ბატონ პაატას. პაატა ზაქარაიშვილთან. დიახ, გისმენთ ბატონო პაატა, თქვენ ინტერესში ვართ. შესაბამისად, მე მგონი რომ სიტუაცია ბატონო პაატას სამწუხაროდ არის მოდა და რომ გაგვიმეოროთ თუ შეიძლება თქვენი აზრი დაიწყეთ საუბარი. ხო, მე ვთვლი რომ აქედან ამ რაიონიდან ტაგუშის ოლქი არის ეს სომხეთში, რომელიც ძალიან შორს არის ყარაბახიდან, აქ სეგმენტში, ამ სექტორში არსებული ესკალაცია არავითარ შემთხვევაში არ განვითარდება მან. თორემ არ არის თავშეყრა ძალებს და არანაირი, მაგრამ შეიძლება მან ეხოთ
ეხოთ გამოყენებული იყოს ყარაბაღში რაღაც გაქმედება ქონდეს. ამიტომ უნდა სოფიო დაინტერესებულია. ახლა არ თურქეთი, არ თურქეთი არავინ არ არის დაინტერესებული ესკალაციით ყარაბაღში. მილიონი სხვა საქმეები აქვს, მათ სტრიაში თურქეს და რუსეთს სხვა პოზიციები აქვს. ამიტომ არანაირად არ ჩანს რომ შეიძლება ეს ქარება დარწმუნდეს, მაგრამ რაღაც მომენტში შეიძლება ყარაბაღში ამან იპოვოს რაღაც განვითარება და არა იქ სადაც ეს მოხდა. მე მგონი რომ შემთხვევითობას ქონდა კიდე მაინც ეს არის დაგეგმილი პროვოკაცია არც ერთი მხრიდან და მართლა შემთხვევითობა გამოიწვიეს გაუგებრობა თორემ როგორც ეს ასე რაღაცები ხდება ყარაბაღში იქ უამრავი ჯარებია თავმოყრილი და იქ კაცებს შეიძლება წარმოუსა ადამიანმა და შემთხვევითობაც მეტი იქნება იქ მაგრამ აქედან გამომდინარე მე მგონი რომ თუმცა ყარაბაღი ერთადერთი კონფლიქტია დედამიწის ზურგზე სადაც რუსეთი თავშორო სოფლიოსთან ეს იშვიათი მოვლენაა რუსეთ უწესი სხვა და სხვა კონფლიქტებში წინააღმდეგება დემოკრატიულ საფაროზე ეს ერთადერთი შემთხვევაა სადაც რუსეთი საფრანგეთი აფრიკის შტატები თანამშრომლობენ და მე მგონი რომ არის არაფერს ეს იქ უჩიეს ეს პასია მილიონი თავსაფრენის მოსაქმეები აქვს კიდე მაგ ბატონ პატა ბოლოს კითხავთ ასევე სამეზობლოში მიმდინარე ვითარებასთან დაკავშირებით რა გამოხმაურება თუ რა პოზიცია და კონდეს საქართველოსა და თბილისს. აქ, ну საქართველოს ორივე სახელმწიფოსთან მეგობრული დამოკიდებულება აქვს, ძალიან და ყოჩახეთ, ჩვენ საგარეო პოლიტიკა როგორც ეს ამ შემთხვევაში მეტნაკლებად უძლებს გამოწვევებს ჩვენ აზერბაიჯანთან გარდა მეგობრული დამოკიდებულების როგორც სტრატეგიული ურთიერთობები, სასახლე ორივე მხარეს ჭირდება და ამ კრიტიკით ჩვენ მაქსიმუმად ვეცადოთ რომ არ მოხდეთ რომელიმე მხარის მხარეს, ამიტომ ყველაზე კარგი ფორმულა არის, არსებობს მისკის ჯგუფი მუშაობს, რომელსაც ენდობა როგორც სომხური მხარე, ისე აზერბაიჯანული მხარე, როგორც უკვე ვინც უკვე მონაწილეობს ამ მისკის ჯგუფში, თავმჯდომარეები სამი სახელმწიფოა და საქართველოს განაცხადოს ხომ რეგულარულად რომ ის ენდობა მისკის ჯგუფის საქმიანობას და მისაღები იქნება ის შედეგები, რასაც გავა მისკის ჯგუფი, ეს მე მგონი ნეიტრალური ყველაზე ნორმალური იქნება. კიდევ მხარის სასაგებო გაწყობა მიიღოს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის საუბრისთვის პატა ზაქარიაშვილი კონფლიქტოლოგი იყო გადაცემის სტუმარი და საუბრობდი ძალიან ბევრ მნიშვნელოვან თემაზე მიმოიხილეთ სამხრეთ აზერბაიჯანის საკითხი ასევე ვისაუბრეთ საქართველოს მიმდინარე პროცესებზე და ასევე ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაში ზეც მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე ვისაუბრეთ ახლა კი გადავიდეთ ივანე ჩვენს შემდეგ ჰეშთეგზე შემდეგი ჰეშთეგი ვის ჭირდება ჰესები საქართველოსია ჩვენ გვახსოვს წინა გადაცემაში 4 ივლისს კონკრეტულად რაჭაში იყო დაგეგმილი საპროტესტო აქცია არა ონების ონში ჰესების კასკადის მშენებლობას ჩვენ საუბრობდით ამ თემაზე აქციამ რომელსაც ადგილობრივები ასევე ექსპერტები და დაინტერესებული პირები ესწრებოდნენ აქციის შემდეგ ერთგვარი ინციდენტი ჰქონდა ადგილი როგორც ჰესების თემის შესახებ ასევე ამ ინციდენტის შესახებ ჩვენ შემდეგი სტუმარი მარიამ ფახურიძე მოგვიყვება უფრო მეტს მარიამ ფახურიძე საქართველოს ახალგაზრდა მწვანეების წევრია მარიამ ჩვენ გვერდება Skype-ის საშუალებით რამდენიმე წუთში შემოგვერდება თქვენ კაცი ხედავთ აი იმ ტერიტორიას სადაც იგეგმება ჰესების აშენება ეს კი კადრებია პროტესტიდან სადაც ადამიანები ადგილობრივები აპროტესტებდნენ ონის კასკადის მშენებლობას ჰესებთან დაკავშირებით ჩვენ არერთხელ მოგვიზადებია თემა გვისაუბრეს თუნდაც ერთ-ერთი და ყოველთვის პრობლემური საკითხი იყო რადგან საუბრობდნენ ეკონომიკური ეფექტიანობის კუთხით ხოლო მეორე მხრივ მოსახლეობა გამოდიოდა და ამბობდა რომ ძალიან ზარალდებოდა ეკოლოგიურად და ბუნებრივათაც ადგილობრივი ტერიტორია და მარიამ ფახურიძე გვერდება ჩვენ Skype-ის საშუალებით მარიამ საღამომშვიდობისა მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის მარიამ როგორ ჩაიარა პროტესტმა რაჭაში და მაყურებლებმა რომლებმაც არ იციან დეტალები ამ პროტესტის შესახებ რა იყო თქვენი მთავარი მოთხოვნები რა საპროტესტებით და როგორი ფორმით პირველ რიგში საღამომშვიდობის ყველას მადლობა მოწვევისთვის რა შეეხება უშუალოდ პროტესტ პროტესტმა ჩაიარა შედარებით რთულად და პირადად შეფეს არაპროგნოზირებადად, იმიტომ რომ იქ როგორც განვითარდა მოვლენები, რაღაც მსგავს ყველა აქციის წინ რეალურად მოვლენებს, რომ შეიძლება მოხდეს. მაგრამ ასე აშკარად თუ იქნებოდა, ამას არ მოვიქცეთ და ახლა მოყვები რა როგორ მოხდა. პირველ რიგში დავიწყებ უშუალოდ ჰესების ამბებზე საუბრით, იქ რა მიგვიყვანა და რა საპროტესტებით. რეალურად ონში და ნამახვანში ასაშენებელი ჰესი რაც არის რეალურდებარეობს მეცხერ საშიშ და სეისმურად აქტიურ ზონაში ვარცოფიან მდინარეებს შორის რაც სრულიად ანგრევს რაჭის ეკოსისტემას
ეს არის პირველი პრობლემა. თან რაჭაში აქამდეც დაფიქსირებულა 9 ბალიანი მიწისძვრები და ასე შემდეგ. არც ერთი არ ვართ დაზღვეული იქიდან, რომ ეს აღარ განმეორდებოდა. თუ ეს განმეორდება, აქ უკვე ადამიანის სიცოცხლეს ეკუთვნება საფრთხე. მარიამ, თქვენ კადრებზე ვხედავთ, რომ საკმაოდ ბევრი ადამიანი ესწრებოდა აღნიშნულ აქციას. აი კადრები მიდის ახლა პირდაპირ ეთერში. საინტერესოა აი ისევ და ისევ მოსახლეობის დაინტერესება ამ თემით როგორია და შემდეგ უკვე რა ინციდენტს ჰქონდა ადგილი. ვინაიდან ადგილობრივები კარგად იცნობენ საკუთარ რეგიონს გეოლოგიურად, თითქოს არცაც არ უნდა რომ იყო აშენდეს ესი. და რომ ჩავედით, გამიკვირდა რომ ესეთი პატარა რეგიონიდან ამდენი ადამიანი იყო ჯაში გარეთ გამოსული ასე აღნიშნების საწინააღმდეგო აქციაზე. ძალიან ბევრი ადამიანი იყო, მათ შორის თბილისიდანაც მოყავი ჩასული სხვადასხვა ჯგუფები, ახალგაზრდები, ასე შემდეგ. მაგრამ მთავარი რაც უნდა ყოფილიყო აქციის მოთხოვნა იყო ის, რომ აქცია უნდა ყოფილიყო აპარტიკული, რადგან იქ უნდა ყოფილიყო მხოლოდ მოსახლეობის ხმა. და დანარჩენები თუ ვინმე ვიყავით ჩასულები, უნდა ჩასულიყავით მხოლოდ სოლიდარობის გამოსაცხადებლად, როგორც ჩვეულებრივი მოქალაქეები. შეეხება უკვე უშუალოდ ინციდენტს, რაც მოხდა რაჭაში. სწორედ დაპირისპირება, როგორც კომედიაში გავრცელდა, წარმოიქმნა მაშინ, როდესაც აქციაზე გამოჩნდნენ პოლიტიკური პარტიები. სწორედ ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც აქამდე თავისი მმართველობის პერიოდში თუნდაც უფრო მძიმე ზომებით ახორციელებდნენ თუნდაც იმავე ეკოსისტემის განადგურებას. და მათი პროტესტი, რაც თქმა უნდა, იყო ყალბი პოლიტიკური ქულების დასაწერი. მოსახლეობამ ეს მაშინვე შენიშნა და ყველა წავიდა და წამოვიდა საპროტესტო ტალღა იმისა, რომ იქ პარტიები არ უნდა ყოფილიყვნენ. ეს ახალგაზრდა მწვანეებიც დაუდეკით მოსახლეობას გვერდში ამ პროტესტში და მოხდა სიტყვერის შელაპარაკება პარტიებთან ერთად. პარტიებთან ერთ-ერთი იყო ნაციონალური მოძრაობა, მაგრამ უშუალოდ ოთარ სირაძესთან ჩვენ აქციაზე არ ქონია პირდაპირი შეხლა შემოხლა. ყველაფერი გაგრძელდა უკვე ამბროლაურში, სადაც მან უბრალოდ იცნო, როდესაც ანუ ონში ხდებოდა აქცია, ამბროლაურში ჩვენ ქონდა სასტუმრო, ასევე იქვე მეზობლად ცხოვრობდა თურმე ბატონი ოთარიც. და შეხოვით გადავეყარეთ ერთმანეთს, სადაც მან უკვე ახუთა ჯერ მოგვაყანა სიტყვერის შეურაცხყოფა, ხოლო მეორე გადაკვეთისას უკვე ფიზიკურადაც გავუსწორდეთ. მარიამ, რა ეტაპზე ახლა გამოძიება და ბოლო ინფორმაცია რა არის? როგორ მიმდინარეობს პროცესი აღნიშნულთან დაკავშირებით? ესე ძალიან გვაინტერესებს. გამოძიება ახლა მიმდინარეობს, სიახლე სიმართლე გითხრათ, ჯერჯერობით არაფერი არ არის, დაკითხული ვართ და ჩვენ ველოდებით გამოძიების განვითარებას. კერ მარიამ, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა გვაქვს, ბუნებრივია, როცა ამ საკითხებს საუბრობთ, თქვენ თქვით, რომ მთელი მოსახლეობა ადგილობრივები იდგნენ და აპროტესტებდნენ ამ საკითხს. ჩვენ ხშირად ვხედავთ, ეს იქნება სიუჟეტი, იქნება ეს იქნება Facebook Live-ი ასე შემდეგ და მათ შორის ის კომპანიები, რომლებიც აშენებენ ჰესებს, საკუთარ პოზიციას გვთავაზობენ და გვაჩვენებენ ადამიანებს, რომლებსაც ძალიან უხარიათ ესების აშენება, თუნდაც ასევე საუბრობ იმაზე, რომ ამხელა დიდი ეკონომიკური სარგებელი ექნება ამ ყველაფერს. თუმცა ჩვენ ხედავთ კადრებს, სადაც ადამიანები გამოდიან და ცდილობენ მაქსიმალურად საკუთარი მიწა დაიცვან, აქვთ საკუთარი არგუმენტები, თავარი არგუმენტები კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ, რა არის მოსახლეობის და იმ შემთხვევაში თუ თქვენ მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება, რა ფორმით აგზელებთ მოკლედ გაპროტესტებას და ბრძოლას იმისთვის, რომ არ აშენდეს ესები. მთავარი რის გამოც მოსახლეობა ეწინააღმდეგება ამ ფესტა შენებას არის ეკოსისტემა. ანუ ეკოსისტემა დაინგრევა სრულიად, როგორც წაღამი უკვე აღნიშნე არის მეწყერსაშიში და სეისმურად აქტიური ზონა შემოსაზღვრული გვარცოფული მდინარეებით. და ჩვენ უკვე გვაქვს კაფიო გამოცდილებები იმისა, თუ რა შეიძლება მოხდეს იმ შემთხვევაში, თუ არა საჭირო ადგილას გამ ფესტა. იქ უნდას მაგალითად შუახევში რაც მოხდა 700 მეტრი გვირაბი ჩამოიმბრა. აქ ბევრად უფრო დრამატულ შედეგებს მივიღებთ, იმიტომ რომ მოსახლეობა ახლოს არის განთავსებული მშვენიერ ფესთან და ბევრად უფრო დრამატული იქნება იმ მოსახლეობის ტექნიკური უბედურებების შედეგი, რაც შედეგად შეიძლება რომ მოხდეს გულისხმობ გვარცხს, მეწყერს და მიწისძვრას. სწორედ ამიტომ ვინაიდან უკვე აღნიშნე, რომ ადგილობრივები საკმაოდ კარგად იცნობენ საკუთარ რეგიონს, ისინი აპროტესტებენ ამ ფესის აშენებას.
და ჩვენ იმიტომ უერთდებით მათ გვერდში, რომ ადგილობრივებს რომ ეს არ უკეთ, ეს არის უკვე საკმარისი საფუძველი, მაგრამ როდესაც ასეთი მყარი პოზიტ არგუმენტებით და მიზეზებით მაგრდება მათი არ მინდა, ეს უკვე ძალიან მძიმე შემთხვევაა, ეს უკვე ადამიანების სიცოცხლეს ერთხება საფუძვლად. ერთი და მეორე არის ის, რომ აქ კიდევ ერთი მომენტი შემოდის, რომ არსებობს უკვე წმების განმავლობაში ადამიანთა ჯგუფი, ამ ჯგუფების ჯგუფები, რომლებიც ასე მოდიან, ეპატრონებიან რაღაც მიწას, რაღაც რეგიონს, რაღაც ტერიტორიას, ითვისებენ სრულიად მის ბუნებრივ რესურსებს, თუ რაიმე მოიპოვება, რათა მოიპოვონ ფინანსური სარგებელი. მარიამ, სწორედ ამასთან დაკავშირებით უნდა გკითხოთ თქვენი ამ გადაცემის ამ ნაწილის მთავარი ჰეშთეგი, თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვენი შეფასებით ვის ჭირდება რეალურად ესები? ჰესების მშენებლებს. აქ მნიშვნელობა არ აქვს დღეს, რომელი კომპანია აშენებს, ანუ ხვალ რომელი აშენებს, მთავრობა იქნება, კერძო კომპანია იქნება. ყველაფერი არის ეს სისტემურად შეკრული რაღაც პლანური ჯობური ჯგუფი, რომლებისაც არ აინტერესებთ ადამიანები, არ აინტერესებთ მოსახლეობის ინტერესები და წლების და წლეულების განმავლობაში განაგრძობენ სწორედ ამ ადამიანების და მათი სიცოცხლეების უზრუნველყოფას, მხოლოდ საკუთარი ფინანსური თუ სხვა სარგებლის მიღებისა და გაზრდის გამო. და რეალურად, მარიამ, თქვენ ფიქრობთ, რომ ეს არ ემსახურება საერთო კეთილდღეობის შექმნას, ხო? ეს რომ საერთო კეთილდღეობის შექმნას ემსახურებების მიზნად აშენდებოდა ისეთი ჰესი, თუნდაც ჰეს თუ აშენებ, რომელიც საფრთხეს არ უქმნის რეგიონს. მარიამ, მადლობა საუბრისთვის. ჩვენ სამწუხაროდ ცოტა დრო გვაქვს დარჩენილი. მარიამ ფახუძე საქართველოს ახალგაზრდა მწვანეების წევრი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ვსაუბრობდით ჰესების შესახებ. მარიამს მადლობა. ეს იყო დღეს ჩვენი ბოლო ჰეშთეგი, უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშთეგებით. დავბრუნდებით ხვალ ზუსტად 19 საათზე. და არ დაგავიწყდეთ, რომ გვადევნოთ თვალი ჩვენს Facebook გვერდზე. გემშვიდობებით ხვალამდე, ზუსტად 19 საათზე შევხვდებით. დროებით.